მეგობრებო, დაგიბრუნდეთ გიორგი წამალაძე, აბა როგორ ხართ? დღეს ჩვენ გადავიღებთ ღამე გადარჩენას. მე რამდენი ეპიზოდია, მეგობრებო, დამოვიწყდა, მაგრამ მე ვნახავ. მე-18-ია ხო? მე-18 ეპიზოდია. და ამ ღამე გადარჩენის ეპიზოდს ქვია არ უნდა დავლაპარაკებოდი. ეხლა კი დავიწყოთ, მაგამე დაალაიქეთ. ახ, ვიარე, აბა, სოფლიდან წავედი სახლში, მოკლედ. სოფელში მუშაობ, დიდი ხანია ეს, რა არის? ის სახლი პირველად ვნახე და რა სისხლებია, ბიჭო. ანუ მოკლე გზით წამოვიდი და რა არის, ბიჭო, რა კაი სახლია რა და უი, გამარჯობა. ამ სახლის მეპატრონე ხართ? კი, ამ სახლის მეპატრონე ვარ. აქ რა მოგიყვანა ისე? რავი, პროსტა სახლში ვბრუნდებოდი, მოკლე გზით პირველად წამოვიდი. ის რა სისხლებია უკაცრავად? ვინმე მოკვდა? არა, ცხვარი დავკალი რა და მაგი სისხლებია. კარგი, შემოვალ ცოტა ხანი სახლში. თუ წავალ. არა, შემო, ჩაიზე და გპატიჟები. კაი. აქ რა ხდება? აქ რა თავის ქალებია? არა, ისა რაღაც რიტუალს, რა ვიცი, რაღაცას ვაკეთებდი რა. და ეს თავები ყალბია. კარგით. ეს რა ჩასასვლელია? არა, მან დაჩახვიდე, გამოდი. კარგი. ზევით ავალ მაშინ. აქაც რა სისხლებია? ხო გითხარი რა. ანუ მაგითას ხელი გავიჭერი რა. და ცოტა ბევრი სისხლი დავყვარე რა, ისე შემეშინე ვირბინე ბევრი. კარგი, დავათვალიერებთ ამ სახლს. ეს კიბეა ხო? აქაც სხვარს იმაშვებოდით ალბათ. კი, რა თქმა უნდა. აბა, მე რა სხვა უნდა მექნა სხვა. ხო, აქაც სისხლები, სულ სისხლებია. ბიჭო, რაღაც ეჭვი გამიჩნდა ცოტა. რა თქვით? არა, რა თქვი ბიჭო? არა, არაფერი. კარგი, ადი მან ჩემი ოთახი. აქ რაღა დაგემართათ? აქა. ხო, რა დაგემართათ? აქა ხელი გავიჭერი რა. კარგით, აქაც ხელი გაიჭერით, კარგი. ცოტა უცნაური კაცია, მაგრამ კარგი. კაი, დაჯექი ჩაის მოვადუღებ უცებ. კარგით. რამდენი წელია ან რამდენი ხანია აქ ცხოვრობთ? 2 წელია, 2. კარგი, ჩაის აკეთებთ? კი, ერთი წამი. ჭიქა ავიღე, ხა მივალ. მაქამდე თუ გინდა გაიხედი ფანჯრიდან, კარგი ხედი მაქვს. კი, მართლა კაი ხედია თან სოფელთან არის ახლოს ამ. რას აკეთებთ უკაცრავად? მე კაცო ჩაის ვაკეთებ. რაღაცა რა მგონია. აი ჩაიც, აიღე ჩაი. მადლობა. აუ. ეს რა ჩაია? მოგწამლე, მე ბოროტი ვარ სინამდვილეში. რა? ჩამოდი, ჩამო. წამოეთერი, წამოდი. წადი, ჩახტი მალე, ბიჭო. რამხელა ხარ დროზე. აქაც სისხლებია. აქამდე 4 კაცი მოვკარი. შეეთრია შენი. აქ რა არის? ეს ის ადგილია? მოდი აქ. ვაიმე რა მოვიდე. ეს რა სისხლებია? აქაც ხელი გაიჭერით? არა. აქ შენამდე 4 კაცი, 3 კაცი თუ ეგრე მოვკალი. რა ბიჭო? აი, კარგად, აბა, კარგად. მალე შენ გასალაც გავაკეთებ. ავედი მე, ავედი, ჩემ ჩაისწავლე. რა აქტუალიტია. აღარ მიდის, არ წავიდ. ბიჭო, რა დებილია? რანაირად გააკეთე ეს კარი? მივწოდები ამას. აუ, ვერ წოდები, უი, ხელი არ მეტევა. არ მეტევა. აუ, აბა რა გავაკეთო, რაღაც გასაღებივით მოიცა? დაღამდა მე მგონი. მე მგონი დაღამებულია, იმიტომ რომ ისა რა ქვია. ხო რა, რაღაც დაღამებულია. რა გავაკეთო, მოვიფიქრებ აბა. რა გავაკეთო? მოვიფიქრე მე ხო? გასაღები მინდა მოიცა არ დაიგონოს. ამას მოვტეხავ. ამას მოვტეხავ. აქ დავდგო, რა დებილი აქ რატო დადგა? ჰაჰა. ერთი ჩავიდე შევამოწმო ჩემი საყვარელი ბიჭი რა შვება. უფრო სწორი ჩემი საჭმელი. ვაიმე, დავდე გასაღები თორე მიხვდებოდა. მოიცა აი აქ ესე დავჭდები. რა შვები პატარა. ისა რა ქვია, მოიცა ეწამი ჩამოვალ. კარგი, სანამ შენ ჩამოხვალ. გაიხო. არაფერია კაცო, შემთხვევით გამეღო კარი, უნდა შევსულიყავი. რაღაც უნდა გითხრათ. გესმე. კარგად. ვახ. აი, მოდი აქ ბიჭო. ჩავკედოთ. გაღე. ეს რა ხო? What the fuck? ეს რა ხო? ჩემი კარი, ეს სახლი დაწყევლილია. ეს რა იყო ბიჭო? შეკრულები არიან ესენი. ვა, გავბივარ, გავიქეცე ძლივს ამ სახლიდან. წავედი სახლი. აი, ჩემი სახლი მალე არის. აქვე არის ჩემი სახლი. მეგობრებო, გემშვიდობებით და ხოდის. ვაიმე, რა გემშვიდობებით, უიმე სულ გამოვშტერდი. ეს ბიჭი გაიქცა. ეს იყო ღამე მე-18 ეპიზოდი. ეს ბიჭი საბოლოოდ გაიქცა და გადაურჩა ამ ბოროტს, რომელიც მერე სახლი გაყიდა და ახალი სახლი იყიდა. ბოლოს ყველაფერი კარგად დასრულდა. ნახვამდის.